მოგესალმებით, ბიტ დიაჯიზე მალხას ქრივიშვილი მეუღლესთან ხათუნა ფეიქრიშვილთან ერთად ჟურნალ სარგეს გამოვლილ მძიმე და რთული პერიოდების შესახებ ესაუბრა. პანდემიის პერიოდში მსახიობი კლინიკაში ინფარქტით მოათავსეს, შემდეგ კი დედა გარდაეცვალა. ამ დროის განმავლობაში ის მეორე ნახევრისგან, როგორც თავად ამბობს, გვერდზე დგომას სულ გრძნობდა. Ჩვენ ერთმანეთი გაჭირვებაშიც გამოვცადეთ, ხათუნა მაგრად დამიდგა ამ დროს გვერდში, მისგან უსაზღრო ზრუნვა ვიგრძენი, ჩემდამი დამოკიდებულება და დაკარგვის შიში დავინახე, შემდეგ ეს ყველაფერი დედა ჩემთან მიმართებაშიც ვნახე, როდესაც ის ავად გახდა, ხათუნას დამოკიდებულებას ვხედავ ყველას მიმართ, ჩემს შვილებს ყველა იმ ადამიანს ცემს პატივს, ვინც ჩემთვის ძვირფასია. Განაცხადა მალხაზ ქვრივიშვილმა. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. დაალაიქეთ და გააზიარეთ.